საომში დობისა თქვენ უყურებთ არგუმენტების დროს მეორე საზოგადოებრივზე მე ზვია დავალიანი ვარ. როგორ უნდა განისაზღვროს აფხაზეთის სტატუსი საქართველოს კონსტიტუციაში და რა შენიშვნები აქვს არსებული კონსტიტუციის მიმართ აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობას? რა შედეგებით დასრულდა დღეს გალში ინციდენტების პრევენციის ფორმატში გამართული შეხვედრა? როგორია სოხუმის პოზიცია წებელდის ისტორიული ძეგლისა და რაშიდ კაჯი ოღლის გადმოცემასთან დაკავშირებით? და ბოლოს, უნდა დაეხმაროს თუ არა თბილისი ოკუპირებულ აფხაზეთს მოსალოდნელი ენერგოკრიზისის დაძლევაში? სწორედ ამ და აფხაზეთთან დაკავშირებულ სხვა აქტუალურ საკითხებში გარკვევა შევეცდებით ჩვენ. ჩვენი გადაცემის პირველ ბლოკში ჩვენი სტუმარი კი აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის თავმჯდომარის მოვალეობის შემსრულებელი ვახტანგ ყოლბაია იქნება, რომელიც ამავე დროს სახელმწიფო საკონსტიტუციო კომისიის წევრიც გახლავთ. სახელმშვიდობისა ბატონო ვახტანგ, მოგესალმებით, დიდი მადლობა მობრძანებისთვის. ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი კითხვა დაგროვდა ამ დღეებში აფხაზეთთან დაკავშირებით, მაგრამ მე ყველაზე სტრატეგიული კითხვით დავიწყებდი, რომელიც გრძელვადიან პერსპექტივაში ალბათ ყველაზე მნიშვნელოვანია, მაინც ეს არის აფხაზეთის სტატუსის საკითხი საქართველოს კანონმდებლობაში და კონსტიტუციაში. ეს თემა გუშინ განსაკუთრებით გააქტიურდა, გუშინდელი დღის მერე, ბუნებრივია, რაც გაიმართა საკონსტიტუციო კომისიის ფარგლებში ჩამოყალიბებული ტერიტორიული მოწყობის და ადგილობრივი თვითმართობის სამუშაო ჯგუფის შეხვედრა, სადაც გაკეთდა რამდენიმე ძალიან საინტერესო განცხადება, მათ შორის ალბათ ყველაზე მეტად საზოგადოებას დაამახსოვრდა ზაქარია ქუცნაშვილის ვრცელი კომენტარი, რომელმაც განაცხადა, რომ ჩვენ განსაკუთრებული სტატუსი უნდა დავადგინოთ აფხაზეთსა და ცხინვალის რეგიონისთვის და დაახლოებით უნდა წავიდეთ ჩინეთსა და ტაივანის მოდელით, შესაძლოა ან სხვა მოდელებით უნდა ვიხემძღვანელოთ. თქვენ ბრძანდებით ამ საკონსტიტუციო კომისიის წევრი და მინდა კითხოთ პირველ რიგში თქვენი პოზიცია. თქვენ როგორ ფიქრობთ? დიდი მადლობა. რამდენად ადეკვატურია დღეს არსებული განსაზღვრებები და რა უნდა შეიცვალოს აქ? დიდი მადლობა ბატონო ზიად მოწვევისათვის, მოსალმები ტელემაყურებელს. თუ ჩვენ ვსაუბრობთ კონსტიტუციაში ცვლილებების შეტანის თაობაზე და ამას ემსახურება სახელმწიფო კომისია, რომელიც ახლა შეიქმნა ხახან, უბრალოდ 2013 წლიდან მოქმედებს ბოლო კომისიის შემადგენლობა, თუმცა ამ კომისიაში მე არ ვიყავი წევრი, ბატონი გია გვაზავა იყო. ჩვენ ამ კომისიას დავემატეთ მე და აჭარის აღმასრულებელი სტრუქტურის ხელმძღვანელი, ამიტომ ორი პიროვნება აჭარიდან და აფხაზეთიდან ვართ წარმოადგენელი ამ კომისიაში. თავისთავად თუ იქნებოდა, რა თქმა უნდა, და დაიწყო ეს პროცესი კონსტიტუციურ ცვლილებებზე მუშაობა, გამოდინარი იქიდან, რომ ყველაზე მტკივნეული საკითხი, მე ვფიქრობ, სხვა საკითხებთან ერთად, რა თქმა უნდა, რომელიც არის, ვთქვა, სხვადასხვა მუხლებში გაფანტული, ეს აღმასრულებელი სტრუქტურის ფორმირების, პარლამენტის, ჩვენ ბატონო, ადამიანთა უფლებების და ასე შემდეგ თავებში, მთავარი მაინც პოლიტიკური საკითხი არის აფხაზეთის, უბრალოდ საქართველოს ტერიტორიული მოწყობის საკითხი, სახელმწიფო ტერიტორიული მოწყობის საკითხი, რომელიც თავის დროზე იმის გამო, რომ ჩვენ ვიმყოფებოდით და ვიმყოფებით იმ მდგომარეობაში, რაც ჩვენი იურისდიქცია არ ვრცელდება მთელს ტერიტორიაზე. ტერიტორიაზე სამაჩაბლოზე 95 წლის კონსტიტუცია მას აუარა გვერდი და დატოვა, რომ ბუნდოვნათ, როგორც ვთქვენ, რომ სანამ აღდგება იურისდიქცია არ აღსდგება, უბრალოდ მერე განისაზღვრება, რაც იურისდიქცია აღსდგება. ამის მერე იყო კიდევ პატარა-პატარა ცვლილებები ამ აფხაზეთსა და აჭარასთან დაკავშირებით, თუმცა აჭარას ეს პრობლემა, რა თქმა უნდა, არ ქონდა. ძირითადად პრობლემური იყო აფხაზეთი. ჯერ იყო აფხაზეთი როგორც ასეთი, მერე იმიტომ რომ იყო აჭარის ავტონომიური რესპუბლიკა, შეიცვალა ეს ცნობა და აფხაზეთის გახდა აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკა. სხვადასხვა მუხლებში არის მოხსენიებული ეს ავტონომიური ერთეულები. მაგრამ ყველა შემთხვევაში სახელმწიფოებრივი მოწყობა რო არ გვაქვს, ამასაც ვერ ვიტყვით. ჩვენ გვაქვს მუნიციპალიტეტები, გვაქვს სხვა რაიონები, მუნიციპალიტეტები. თუმცა დასრულებული ფორმა ამას არ აქვს. დასრულებული ფორმა არ აქვს, იმიტომ რომ ტერიტორიული მოწყობის საკითხის ბოლომდე მიყვანა საჭიანურებს ტერიტორიული ფლანების აღდგენა. აფხაზეთს ჩვენ ვეუბნებით შორიდან, ვეთამაშებით როგორც იყვნენ თემას, თუ არა და მე ვიცი ისევე როგორც თქვენ ბატონო ზვიად, რომ
მიუხედავად იმისა, რომ მიჩნეულია, რომ აფხაზები თვითონ ამბობენ, ჩვენ არ გვაინტერესებს ახტება თბილისში. საჯაროდ ასე ამბობენ. არ გვაინტერესებს ახტება თქვენს, ვთქვათ, კულუარებში, პოლიტიკაში, ეკონომიკაში, გეოგრაფიაში. თქვენ კონსტიტუციაში მათ შორის. მით უმეტეს კონსტიტუციაში ჩვენ უკვე ვცნო ამან და იმან და ამიტომ რა თქმა უნდა თქვენ ბალზე ზიხარ და ტყემალჭამთო, მაგრამ მიუხედავად იმისა, თუ თქვენ გუშინ დააკვირდითო ამ ზახარია ქუსნაშვილის კომენტარს, უმალვე მოყვა ტანკანიას რეპლიკა, მაგრამ ისეთი რეპლიკა, რომელიც გაუგებარია, რაში რა შუაში იყო, ну გასაგებია, რომ 99 წელს დაიწყო, ვთქვათ, იმ ღელვარება, მე 2008 წლის აგვისტოში იყო ეგრეთ წოდებული აღიარება აფხაზეთის, მაგრამ ისეთი გაღიზიანებული, ვთქვათ, მოყვა მას რეაგირება, რეაქცია ამ ჩვენს მსჯელობას გუშინ, რომ ვთქვათ, არ არის თლად ისე საქმე, როგორც ამბობენ. ნუ ამ რეპლიკამ სულცირე ის დაგვანახა, რომ ისეც არ არის, რომ არავინ არ ინტერესდება აქ რა ხდება აფხაზეთთან მიმართებაში. უფრო მეტიც, ბატონო ზია. ამას არ მინდა ისე მოახვიო თავს საზოგადოებას, თუ გინდათ აქ შიგნით ჩვენს ქვეყანაში, თუ გინდათ მის ფარგლებს გარეთ, თუ გინდათ სოხუმში, მაგრამ შინაგანად და ვთქვათ განწყობებით ვიცი, რა თქმა უნდა, იქ აკვირდებიან. აბა რამე თუ შეიცვალა ქართულ საზოგადოებაში 92-13-ის შემდეგ? არის თუ არა რამე ცვლილებები ჩვენს მენტალობაში? არის თუ არა შეცვლილი დამოკიდებულება აფხაზეთისადმი, როგორც სახელმწიფოებრივი წარმონაქმნისათვის? და ის, რომ სახელმწიფოებრივი წარმონაქმნია, ეს ამ კონსტიტუციაში დიდი ხანია წერია და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამიტომ, რა თქმა უნდა, ამ ჩვენი მენტალობის მდგრადობას აკვირდებიან არა მარტო სოხუმში. ჩვენს კონფლიქტის მოგვარებაში ჩართულია საზოგადოების ძალიან დიდი ნაწილი, ყველა საერთაშორისო სტრუქტურა, ყველაზე მსხვილი საერთაშორისო სტრუქტურები, როგორც არის გაერო, ევროკავშირი, ევროსაბჭო, ეუთო და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამიტომ, რა თქმა უნდა, მათისაც არის საინტერესო. რას ჩავწერთ ჩვენ კონსტიტუციაში აფხაზეთთან დაკავშირებით? ცვლილებები წინა ხელისუფლების დროს აჭარასთან მიმართებაში ჩაიწერა ცოტა გადამეტებული ჩარევის მომენტები აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის საქმიანობაში. ანუ შეიკვეცა უშუალოდ აჭარის უფლებები. და თავისუფლებები, თუ შეიძლება ასე ითქვას, და პირდაპირ რა რაცია რაცხელა ვენეციის კომისიამ თქვა, რომ ეს არის შეცდომა და მეუხედავად არაერთ გზის თხოვნისა, ვთქვათ, მითითებისა, რაღაც რეკომენდაციებისა, წინანდელი ხელისუფლება ამაზე არ წავიდა. ნუ ახლა წავიდა ეს ხელისუფლება, იქ არის მომენტები, რომელიც ამ კონსტიტუციას მართლაზე მე გუშინ ვთქვი, თეთრი ლაქები და ეს მარტო აფხაზეთს არ ეხება. ხო და ასევე განაცხადეთ, რომ გაქვთ უკმაყოფილების გრძნობა და საინტერესოა რა, ანუ რა იწვევს ამ უკმაყოფილების გრძნობას არსებულ კონსტიტუციაში და თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ, რა უნდა შეიცვალოს იმისთვის, რომ აი ისე თქვენ ციტატას გავიხსენებდი, ეს კარგად იყოს გაგებული სოხუმში, მაგრამ პირველში ჩვენ რომ გავიგოთ კარგად რა, ასე ვთქვათ, რა ცვლილებებისკენ იხრება, ან შეიძლება გადაიხაროს საკონსტიტუციო კომისია, შეიძლება მართლაც ჩვენ მივიღოთ საბოლოოდ, რომ აფხაზეთს მიენიჭება საქართველოს კონსტიტუციით განსაკუთრებული სტატუსი. ბატონო ზვიანს და ჯურფასო ტელემაყურებლებო, კონსტიტუციური ცვლილება არის პროცესი. მით უმეტეს ის პროცესი, რომელიც ახლა დაიწყო ახალი თავმჯდომარეობით პარლამენტისა და შედგა ჯგუფების, პირველი ჯგუფის სტომა, მეორე ჯგუფის სტომა, კიდევ ხვალდაზე იქნება მესამე და მეოთხე და კიდევ ერთხელ. აპრილამდე ჩვენ თვითონ და ორი თუ არა, თვითონ თვითონ მაინც სტომას მოასწრებთ. ამიტომ გუშინდელი სტომაზე ჩვენ მოვილაპარაკეთ, რომ ის მოსაზრებები, რომელიც ზოგმა წერილობით წარადგინა, ზოგმა ზეპირად თქვა, ზოგმა კიდევ ასე ვთქვა, გზადაგზა ისაუბრა და ახალი რაღაც მომენტები წარმოჩინდა, ამას დავიტანთ ქაღალდზე, გავულით კიდევ ჩვენ ჯგუფებში და ჩვენ საზოგადოებებში და კონსულტაცია, მაგალითად ჩვენ გია და მე შევქმენით ეს ჯგუფი აფხაზეთსა და უმაღლეს საბჭოში და ჩვენ მსხვერპლობაში, რომელი ექსპერტთა ჯგუფი, რომელშიც არიან ჩართულები არა მარტო ჩვენი, ვთქვათ, აფხაზეთიდან, ვთქვათ, ექსპერტი, არა მოწვეული ხალხი, ყოფილი კონსტიტუციონალისტები, თუმცა კონსტიტუციონალისტები არ შეიძლება იყოს ყოფილი კონსტიტუციისა, კონსტიტუციურ სასამართლოს ყოფილი წევრები, ცნობილი იურისტები და მათთან ერთად მუშაობ. მათ მინდა გავაფართოვოთ ეს რიცხვი თუ რიგი წრე და
გუშინდელი გამონათქვამების შემდეგ დაიწყოთ კიდევ მუშაობა. ძირითადად ასე რაშიც არის ხლა. მე არა ვარ დარწმუნებული, რომ და უყვაყოფილება, სულ ფასოვნება აკლია, სულყოფილება აკლია აფხაზეთის სტატუსს და კონსტიტუცია ამით დაჩაგრულია. აი, რამდენად შესაძლებელია ჩვენ მივიღოთ ისეთი შესწორება აფხაზეთისთან დაკავშირებით, რომ როგორც თქვი, ბუნდოვნად, მაგრამ მომიწევს ამ ბუნდოვნობის კიდევ გაგზელება. გამეორება უბრალოდ, რომ ჩვენი საზოგადოება ანგარიშის გასაწვევი საზოგადოება, რა თქმა უნდა, ჩვენი საზოგადოებისათვის მისაღები იყოს, გასაგები იყოს, ეს გასაგები იყოს საერთაშორისო თანამეგობრობისათვის და აფხაზეთის და საინტერესო სახომის აფხაზური საზოგადოებისთვის და საინტერესო იყოს სოხომელი სოხმის საზოგადოებისათვის. თუ კიდევ კანტანი ახალგაზრდა კაცია და ის არ არის ჩართული ვთქვა სიღრმეებში, მაგრამ ყველა შემთხვევაში ის არის ხალხი, რომელმაც სადაც ახსოვს პატლას და 99 წელი, 78 წელი ახსოვს, 86 2008 წელი და შემდეგ. ამიტომ ეს ფსიქოლოგიური მომენტი აფხაზებისათვის ძალიან რთული გადასალახია. უფრო მეტი, შეიძლება არც მოვიდნენ, არც მოგისმინონ და მოწადით და თქვენ იმუშავეთ და ითამაშეთ და გაერთეთო იტყვიან, მაგრამ ყველა შემთხვევაში იქ ითქვა გუხვალ, რომ ვიღაცას მოვიდეს აზრს, თუმცა ჩვენ გვისაუბრია ამაზე. ანუ ჩვენ ვეძებთ ფორმულირებას, რომელიც იქნება გასაგები, მისაღები ქართული საზოგადოებისთვის, გასაგები საერთაშორისო საზოგადოებისთვის და მიმზიდველი აფხაზური საზოგადოებისთვის. აი, გზა არის ეს. ეს არის ეხლა ის კონსტიტუციური ცვლილება, როდესაც მე როგორც ერთი კაცი, თუმცა მე ჩემი სიტყვა არ არის ვთქვათ ჭეშმარიტ და საბოლოო ინსტანციაში, ვთქვი რომ აფხაზური ხალხი ჩვენ მოვიწვიოთ და საუბრისათვის, რომ მათი საინტერესო იყოს ვთქვათ ყურშემოსასმელად თუ რა საპირებენ ვთქვათ ქართველები, როგორც თქვი რა აზრი მოვიდათ მაგვე დღეს. მაგრამ არის მეორე, რომელსაც მეც ვიზიარებ, რომ თქვათ პირდაპირ რა უფლება მოსილეთა გამიჩნაზე შეიძლება იყოს ლაპარაკი, რა არის სტატუსი, რა არის განსაკუთრებული ვთქვათ, ეხლა მე ყველაფერზე ნუმთხოვთ, რომ დავალაგო ვთქვათ ის რა გულისხმობს ეს. არა, ასე ვთქვათ, ძალიან სიღრმისეულ დეტალებში ჩვენ დროც არ მოგცემს, დროის ფორმატი რომ ეს ყველაფერი სიღრმისეულად გამიჩნდა თბილისსა და სოხუმს შორის ისეთნაირად უნდა მოხდეს, რომ იქ არიჩაგრებოდეს ეროვნული ინტერესები ამ ჩვენი ქვეყნის და იმ ქვეყნის, რომელიც ჩვენ გვინდა რომ იყოს აფხაზეთი. აკედა გამომდინარე ის ინტერესი, რომელიც მათ აქვს, თავისი ვთქვათ ინტერესი, თავისი ეროვნული ინტერესი, აფხაზური ეთნიკური თვითმყოფადობის შენარჩუნების ინტერესი, რაც ბუნებრივი ინტერესია და არა მარტო, არა მარტო, ეხლა მართლა შორს არ წავა, მაგრამ არა გიქანის სუბტა ეკონომიური შეიძლება იყოს, ფინანსური შეიძლება იყოს, სხვადასხვა ინტერესები და ეს არის თემა საუბრისათვის, მაგრამ საუბარი რო შედგეს, ის უნდა იმან უნდა ნახოს, რომ შენ მზათა ხარ სასაუბროდ. ანუ თქვენ ფიქრობთ უბრალოდ კომისია მე და ჩემი კოლეგები. თქვენი კოლეგები ფიქრობთ, ვარაუდობთ და როგორც ჩანს ეს პოზიცია გაზიარებულია მთლიან ასევე უმრავლესობის მიერაც, რომ სტატუსის განსაზღვრამ შესაძლოა აფხაზები დააინტერესოს, ან ყოველ შემთხვევაში რაღაც საუბრისთვის მათი мотиваცია გაზარდოს. ბატონო ზუიად, მე ყოველთვის ვთხილობ, რომ ზედმეტი არ მომივიდეს ჩემს თქვათ რაღაც განცდებში. ეხლა თუ გინდათ ყველაზე გაბედული სტატუსი მოიტანე დღეს კონსტიტუციაში, ყველაზე გაბედული რაც არსებობს, ხო? რაც შეიძლება წარმოვიდგინოთ. წარმოვიდგინოთ, რაც შეიძლება. მე დარწმუნებული არა ვარ, რომ ხვალ აფხაზეთი მოვა და დაგიჯდება. მაგიდასთან, მაგრამ ეს არის ის, რა გზავნილს აგზავნიშა სოხუმისკენ. ეს არის მთავარი ამ შემთხვევაში, ჩემთვის როგორც აფხაზეთის წარმომადგენელი. გასაგებია, ალბათ უფრო კონკრეტულად რა ფორმას მიიღებს ეს გზავნილი და რა ჩაიწერება, მაგრამ მე ვფიქრობ ამ წუთისთვის ძალიან მნიშვნელოვანია თუნდაც ის ინფორმაცია, რომ უმრავლესობა ამ საკონსტიტუციო კომისიაში თანხმდება იმაზე, რომ აქ რაღაც უნდა შეიცვალოს. რაღაც ფორმულირება უნდა, რაღაც სხვა ფორმულირება უნდა. არის სხვადასხვა მუხლები, ვთქვათ, ამ კონსტიტუციის, სადაც სტატუსის შესახებ არის საუბარი, ტერიტორიული სახელმწიფოს მოწყობის შესახებ არის საუბარი, არის გადაადგილების სხვა შესაძლებლობა. ერთი სიტყვით, მიდის მუშაობა რუტინა. ეს ხადია, ეს ცვლილება სხვა ფორმებშიც გამოიწვევს შემდეგ ადეკვატურ ცვლილებებს, მაგრამ ალბათ მართლაც აუმჯობესია თუ არ გაუსწრებთ მოვლენებს და დავაკვირდებით ამ პროცესს და ალბათ სულ არ
მოკლე დროში გაეცემა ამ კითხვებს პასუხი, რას მივიღებთ? ჩვენ მივიღებთ თუ არა საერთოდ რამე ცვლილებას ამ მიმართულებით? აფხაზეთთან მიმართებაში ძალიან ბევრი პრაქტიკული საკითხი, აქტუალური კითხვაც დაგვიგროვდა ამ დღეებში. დღეს, დღევანდელი დღეც მნიშვნელოვანი იყო აფხაზეთის მიმართულებით. დღეს გალში შედგა შეხვედრა ინციდენტების პრევენციის ფორმატში, სადაც რამდენიმე საკითხი განიხილეს ქართული მედიის ინფორმაციით და ოფიციალური პირების, თბილისის ოფიციალური პირების განცხადებით. უშედეგოდ დასრულდა, თუმცა კითხვები საინტერესოა, საკითხები. უშედეგოდ არაფერი არ სრულდება. ჩვენ ხომ მოვილაპარაკეთ, ჩვენ ბევრჯერ ხვდებით ერთმანეთს. ახლა შედეგი შეიძლება ახლა ამ წუთში ეს ციკა ან სავსეა, ან ნახევრად ცარიელია. ან ნახევრად ცარიელია, ან ნახევრად სავსე. მაგრამ დადგება დრო, ის მართლა იქნება ან ცარიელი, ან სავსე. ეს არის მოქმედება. ანუ კომუნიკაცია როგორც თავისთავად შედეგი. დიახ ბატონ, კომუნიკაცია შეხვედრა მიდის. ეს IPRM-ი ეგრეთ წოდებული, ეს არის დანაშაულთა პრევენციის, ასე ვთქვათ, განსახილველი კომისია. წელიწადზე მეტი, ორი წელი არ უმუშავია. ეხლა არის საშუალება ვილაპარაკოთ თვეში ერთხელ, ორჯერ მაინც, ერთხელ მაინც და წამოვიტიოთ ის საკითხები. თუმცა ფიქრობ, რომ აქ ამ კომისიის საქმიანობაში შეიძლება რაღაცების გააქტიურება. ძალიან სერიოზული საკითხები იხილება, თუმცა ზოგიერთ შეიძლება თქვა, რომ ტკეპნით. აი დღეს მაგალითად იყო ორი საკითხი, რამდენიმე საკითხი, ყველაზე მწვავე დიდგა გიგა 82-ის კვლელის რაშიდ კანჯიოღლის გადმოცემის საკითხი, რაზეც ცხადია ალბათ აქ არც იყო დიდი მოლოდინი უკვე ქართულ საზოგადოებაში, რომ რამე წინსვლა იქნებოდა, მაგრამ ნუ რასაც ველოდით პრინციპში შედეგია, რომ შედეგი არ არის. იყო ასევე საკონტროლო გამშვები პუნქტების დახურვის თუ არ დახურვის თემა და იყო აფხაზეთის ტერიტორიაზე სამხედრო პოლიგონების და წრთნების საკითხი, რაც უკვე რამდენიმე კვირა გააქტიურებულია ეს თემა და შესაბამისად წებელდას ისტორიული ძეგლის დაზიანების საკითხი. ამ თემებზე სოხუმის პოზიცია ცნობილია, ეს პოზიცია დღევანდელი დღის შეხვედრის შემდეგაც უცვლელი დარჩა. იცით, უცნები დარჩა, მაგრამ ერთი აი დავიწყე ბოლოდან, წებელდის ფაქტიდან. წებელდის ეკლესიის და სასაფლაოების თქვათ გრევის საკითხი თვითონ აფხაზეთის აფხაზი წყაროებიდან წამოვიდა პირველ რიგში და თვითონ ატეხეთ მათ განგაში. მაგრამ ისეთი განგაში ატეხეს თვითონ, რომ ამაზე რეაგირების დატოვება თბილისში არ შეეძლო და საერთაშორისო თანამეგობრობაში. როცა რუსებმა ნახეს და იქ ითქვა, რომ რუსეთის საჯარისო ფორმირებმა მოახდინეს ამის განადგურება, რადგან პოლიგონის თუ რაღაც სამხედრო პლაცდარმის გაკეთება უნდათ. და იმდენად მძლავრი გამოდგა გამოხმაურება მასთან დაკავშირებით, რომ რუსეთი იძულებული გახდა გაეჩერებინა თვითონ აფხაზის სპეციალისტები, პატრიოტები და ეთქვა, თქვენ ზედმეტი მოგივიდა ჩვენო ძმებო და გაჩვენდიდა თქვით, რომ ასეთი რა მაღაცა არ ყოფილიო, მაგრამ ვერ გააჩვენეს ეს აფხაზები. იმიტომ არის ის ხალხი, რომელიც მართლა უფრთხილდება ამ ისტორიულ მემკვიდრობას, უფრთხილდება თავის წარსულს და ეს თემა, ასე ვთქვათ, იმდენად თქვათ არის როგორც თქვენ ხელშესახები, რომ მე დარწმუნებული ვარ, მომდევნოს იქ არის უამრავი ისტორიული ძეგლი იმ კუთხეში, წებელდა და ასე პრევენციულ ეს პრეცედენტი პრევენციულ ასე ვთქვათ გამოდგეს, პრევენციულ მექანიზმად გამოდგეს, შეიძლება რომ მომავალში არ განმეორდეს. და ჩვენ მოგვწონთ საშუალება ჟენევის ფორმატში ამაზე ვისაუბროთ ძალიან სერიოზულად და ჩვენი ჯგუფის ხელმძღვანელი და ბატონი დონდუა, რომელიც დელეგაციას ხელმძღვანელობს, ამაზე დარწმუნებული ვარ კი არა, ასე ვთქვათ, ამას თამას ხელიდან არ გაუშვებთ. რაც შეეხება ხო ყველაზე პრაქტიკული საკითხი, ასე ვთქვა, ცოტა შეიძლება ეს არეთიკურად ჟღერს, მაგრამ ყველაზე პრაქტიკული საკითხი მაინც ორსანტია ოტობაიას და ხურჩა ნაბაკევის ზონების გამშვევი პუნქტის თემაა, რომელზეც აფხაზები აპირებენ, რომ დახურონ. ნუ ბუნებრივია, ქართული მხარე არ არის დაინტერესებული მათ დახურვაში და საუბრობს ქართული მოსახლეობისთვის პრობლემების შექმნაზე ამ შემთხვევაში გადაადგილების კუთხით. იცით, ამ შემთხვევაში ჩვენ ბატონო ზუია გვაქვს საკმაოდ საინტერესო მდგომარეობა. აქ მარტო ქართველებზე არ არის ყველაფერი. კარგახანია, ნუ კარგახანია, როცა რეალურად დადგა გადაწყვეტილების მიღების დრო, რა პირველი იანვრიდან თუ ასლებით იანვრის ბოლოდან იკეთება ეს გადასასვლელები, თვითონ აფხაზური საზოგადოების ნაწილი, რომელსაც რაფიცა შეხება არა აქვს, არ ვიცი შეხება არა აქვს ამ გადასასვლელებთან, ის მან დასვა შეკითხვა, რას უშვებით ამ ხალხს? რას უშვებენ, უშვებთ იმ ხალხს, ვინც
ავად გახდება, ვისაც სასამართლო დახმარება დაჭირდება, ვისაც გადაუდებელი, ასე ვთქვათ, ოპერატიული გადასვლა, გადმოყვანა მომუნდება. ამიტომ აფხაზურ საზოგადოებაში დაისვა ეს საკითხი თვითონ უკვე. ეხლა ამ დღეებში ვკითხულობ დღეს თუ ხვალ გუშინ რომ უკვე ვთქვათ სერიოზულად დაისვა საკითხი. ეჭვის ქვეშ დადგა რომ დახურავენ არ დახურავენ. რა თქმა უნდა, არ არის ეს თვით აფხაზების ინტერესებში. გადმოსვლის შემცირება, გადასასვლელების შემცირება. ამიტომ ჯერჯერობით ეს გადაწყვეტილია, მაგრამ კიდევ დაუბრუნდები თქვენ ძალიან კარგ ნათქვამს, ნუ დავასრულოთ მოვლენ და ნახოთ რა იქნება ერთვეში. კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი და აქტუალური თემა არის მოსალოდნელი ენერგოკრიზისი აფხაზეთის ტერიტორიაზე. აქ ესეც არ არის ახალი თემა, პრინციპში თითქმის ყოველთვის გაზაფხულის მოახლოების დროს თუ ზამთრის მეორე ნაწილში, როცა ენგურში წყლის დონე იკლებს, აფხაზეთი აღმოჩნდება ხოლმე, ხშირად აღმოჩენილ აქამდეც ენერგო კრიზისის წინაშე ელექტროენერგიის კონტექსტში. და აქ ჩვენ მოვისმენთ უკვე მხარეების პოზიციები. ქართული მხარე აპელირებს იმაზე, რომ აფხაზეთში მოუწესრიგებელი არის ენერგეტიკული ინფრასტრუქტურა და ფაქტობრივად იკარგება ელექტროენერგია და ადმინისტრირება ძალიან ცუდი სისტემა. ამოღება არის დაბალ დონეზე და ფაქტობრივად არავინ იხდის ელექტროენერგიის საფასურს. მეორე მხრივ აფხაზების განცხადებებიც მოვისმინეთ, რომ თუ ეს, ასე ვთქვათ, თუ ეს პრობლემა არ მოგვარდება აქეთ მხრიდან, მაშინ შესაძლოა მათ ელექტროენერგიის მიღება უკვე დაიწყონ რუსეთის ფედერაციის მხრიდან. ახლა აქ ჩვენთვის ალბათ ყველაზე საინტერესო კითხვა არის ის, რამდენად უნდა გააგრძელოს თბილისმა ფაქტობრივად ელექტროენერგიის ჩუქება აფხაზეთისთვის. ძალიან კარგი შეკითხვაა და სხვა მადლობა მინდა გითხრათ ამისათვის. ახლა ქველმოქმედება არის და ქველმოქმედებაც არის, ხო? ჰუმანიტარული დახმარებაც არის და ჰუმანიტარული დახმარებაც არის. ამასთან ერთად არის საბაზო ეკონომიკა, არის ეკონომიური ინტერესები, არის ადამიანთა უფლებები და ასე შემდეგ. მე უფლებები ამ შემთხვევაში მაქვს ფედერალობაში იმ ხალხის უფლებები, რომელიც მუშაობენ ენგურგეზე, ამუშავებენ ან უზარმაზარ აგრეთვე. ეს ნაწილობრივ აფხაზეთის ტერიტორიაზე, სხვათა შორის აქედან გამომდინარე, აფხაზებსაც აქვთ პრეტენზიები, რომ ეს მათი ელექტროენერგია. Ну, ეს პრეტენზიები გასაგებია. რომ ახლა მე ვლაპარაკობ იმ ხალხებს, ვინც მუშაობს და აყებულობს ჯამაგებს იმის გამო, რომ მისი სუსტი ადმინისტრირება, ჰაერში მიდის ელექტროენერგია და საფასური არ შემოდის ხაზინაში და ფული ხელფასის პრობლემები გაუჩნდა ჩვენ ხალხს. ეს ერთი, მეორე, ამას რემონტი ჭირდება, შეკეთება ჭირდება, მიმდინარე კაპიტალურ და შემდეგ. ეს არ შეიძლება საექსპლუატაციო ხარჯები. საექსპლუატაციო ხარჯები. მე ერთი კიდევ დამატებითი საკითხი. იცით გასულწელს როგორ იყო? რუსეთმა მიყიდა ელექტროენერგია აფხაზებს, აფხაზურ მხარეს. მერე იმ სუბსიდიიდან, რომელსაც ის აძლევს თვითონ სოხუმში, მოუჭრა ეს თანხა. გაგიზნე რაც გიშვებიდო, ჩვენ ერთი მხრივ გვაძლევთ, მეორე გვიჭით, აბა როგორ გვიჭირთო? აბა როგორ გინდა? უფასოდ არაფერი არ ხდება. ამიტომ ძალიან სერიოზული დილემის წინაშე დადგება სოხუმი. ან ისინი კვეთს და გადამწყვეტ ზომებს იღებენ კონტროლის თვალსაზრისით ამ გახარჯული ელექტროენერგიის მიმართ და ანდა იძულებული იქნებიან რაღაც სხვა მეთოდებს მიმართონ, მაგრამ ამ შემთხვევაში ჩვენ ვართ იმ მდგომარეობაში, რაც შეკითხვა რიტორიკული არ არის თქვენი მხრიდან. რა გავაკეთო ჩვენ? არ დავეხმაროთ? ხო, ანუ ენგურჰესი განიხილებოდა დღემდე ყოველთვის როგორც ერთადერთი ფაქტობრივად შემორჩენილი წერტილი, სადაც რაღაც გაგებით მიდიოდა თანამშრომლობა. ასეთი წერტილები ადრე იყო საკმაოდ რამდენიმე ყოველ შემთხვევაში, ერგნეთის მაგალითი იყო ყველაზე, ასე ვთქვათ, თვალშისაცემი. შემდეგ უკვე 2012-12 წლების შემდეგ ფაქტობრივად ახლა უკვე დღეს მხოლოდ ერთი წერტილია ასეთი და პოლიტიკურ კონტექსში ისმის ეს კითხვა. ახლა მე ვიცი, რომ ამ დღეებში მიმდინარეობს ძალიან სერიოზული შეხვედრა, ნუ შემეკითხებით ვინ და სად მიდის ეს შეხვედრა, რომელშიც მონაწილეობენ ენგურჰესის მუშაკები, სოხუმის წარმომადგენლები და იქ ალბათ გაიკვირდება რაღაც საკითხები, ამიტომ შეიძლება ამ დღეებში რაღაცა ფორმულა შემოგთავაზონ, როგორ უნდა მოიქცეთ ჩვენ და როგორ მოიქცევიან აფხაზები ამასთან დაკავშირებით. გასაგებია იმედია ამ დღეებში მართლაც რაღაც გამოსავალი მოიზებნება ამ საკითხში. ყოველ შემთხვევაში გავიგებთ იმას, თუ როგორ გადაწყდა ბოლოს და ბოლოს ეს პრობლემა. დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ მომძანებისთვის. ვახტანგ ყოლბაია იყო ჩვენი
სტუმარი, მაყურებელს შევახსენებ, სოციალური რეკლამის შემდეგ რამდენიმე წუთში ჩვენ ბატონ ნიკა მახარაშვილთან და ქალბატონ ხათუნ ალაგაძესთან ერთად დაბრუნდებით პირდაპირ ეთერში და ვისაუბრებთ საგარეო პოლიტიკურ და საერთაშორისო პოლიტიკაში გააქტიურებულ საკითხებზე.